ახლა მსურს წარმოგიდგინოთ დღევანდელი იუბილარი. უნიჭიერესი კომპოზიტორი, შემსრულებელი მიშიკო ზაქარიაშვილი და მისი მეუღლე ნინო ბადაგაძე. ეს ორი უსაყვარლესი ადამიანი, მოკლედ ეს სტუმრა არ დაიდარდოს, ეს სტუმრა რადიო დუეს თაკოსთან ერთად, და კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო ის, რომ მიშიკო არის დღეს იუბილარი, ასე რომ გელოცავ დაბადების დღეს, მინდა გესურო ბედნიერება, ჯანმრთელობა, სიხარული, სიყვარული, ყველაფერი კარგი, შენს ლამაზ მეუღლესთან ერთად, შენს ლამაზ ოჯახთან ერთად და რასორია, ბევრი კარგი ახალი სიმღერა, იმიტომ რომ რაღაცა პასიურობ მიშიკო, მე არ მომწონს ეს ყველაფერი და ხო, ეხლა შენი საუბრი. აჰა. მოგილოცემ დაბადების დღე და თა რალამაზად დაემთხვა ბოდიში, რომ შეგაწყვეტინე ის, რომ საუკუნია ეს ადამიანი არ ყოფილა აქ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვხსენები ხო, რომ სად არის, რატო არ წერს, რატო არ აკეთებს, კარგი თვითონ არ მოდის, სხვა მომღერლები რატო არ მოდიან და რატო არ ამბობენ, რომ აი ამ სიმღერის ავტორი არის მიშიკო. აი ეს არის საწყენი ნამდვილად და მე ორმაგად ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს გვესტუმრე, ახალი სიმღერით გვესტუმრეთ. მეუღლესთან ერთად ასრულებ ამ სიმღერას, ეს უკვე საინტერესო და ორიგინალურია, კი ბატონო, და თან დაბადების დღეს. ორჩი. კი. დიდი მადლობა დაბადების დღეს მოლოცვისთვის. უღმესი მადლობა. არ დაიდარდო რო არ ეხა რაც შენი ლაბარაკი, ხო? არ დაიდარდო რო არ იყოს. ალბათ ჩემი სახელი და გვარი მივიწყებას მიეცემოდა და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ყველას. აი ესე რომ დაბადების დღესაც მილოცავთ, ჩემ სიმღერებს ყოველთვის უშვებთ, ამბობთ ვისი დაწერილია ეს სიმღერა და შექმნილი და ამისთვის ყველაფრისთვის დიდი მადლობა. როგორ გიკადრებ? არ ვიცნობი, ვიკადრე, ვიკასე. რაც უფრო იაქტორო, მით უფრო კარგი იქნება. მე ვფიქრობ მარტო რადიოსთვის კი არა, შენი მსმენელისთვის, შენი გულშემატკივრებისთვის, იგივე იმ მომღერლებისთვის, რომლებსაც ფაქტურად ძალიან ბევრ მომღერალს დღეს არ აქვს ახალი სიმღერა, ყველა სიმღერა რაღაცა ძველი განაახლოს, იმიტომ რომ ყველა წუწუნებს იმაზე, რომ არ იწერება სიმღერები და შენ შემთხვევაში ანუ რა არის ამის მიზეზი? ყველა შუქნი სიმღერას, მაგრამ იცი რა არის, თაკო ეხაც რატო მოხდა ეს ყველაფერი, რომ მე ჩემ მეუღლესთან ერთად ჩავწერე სიმღერა. საუბრობენ რომ სიმღერა გვინდა, მივცემ ამ სიმღერას, მე შემოდებენ თაროზე, რატომღაც მოხდა ესეთ შემთხვევაც იყო, რომ ერთი სიმღერა მივეცი, მე ვერ გაახიტეს და მე გავახიტე და წლის საუკეთესო სიმღერა გახდა. დავიღალე ამ სხვისთვის ჩაწერის, ამ ფონოგრამების, არც ფონოგრამის ჩაწერა არ უნდა, გამზადებული სიმღერა უნდათ რომ მიცე რა და ამიტომ ცოტა თვითონაც მოინდომო, უამრავი კარგი კომპოზიტორია, კარგ სიმღერებს წერენ და მეაკითხონ და სიმღერებიან ახალს. ეხლა რომდენ შეიძლება მართლა ეს რემიქსები კი? ყველა რემიქსი რაც არის გაკეთებული, ყველა მომწონს, იმიტომ რომ კი, იმიტომ რომ ზოგადად სოფლიო მასშტაბითაც ესე, არა მარტო საქართველოში, რაღაცა საერთოდ ყველაფერი ახლდება და უნდა გაახლდეს კიდეც. ეხლა მე რატო არ ჩანხარ, მე ცოტა პაუზებს ვიღებ ხოლმე, ცოტა კი არა, კარგ ხანს ვიღებ ხოლმე პაუზებს, რომ ყველა ჩემი სიმღერა ერთმანეთს არ დაემსგავსოს, იყოს განსხვავებული. ამიტომ პაუზას ვიღებ ხოლმე, არ შეიძლება რომ დღეში 5 სიმღერას წერდე და რაღაცა 10 სიმღერას წერენ და ზოგი კიდე რა ვიცი რა 10 სიმღერაზე სადია მგონი და მე არ შემილია ესე, მე თუ გავაკეთებ რაღაცა მინდა რომ ახალი შევქმნა და ამის გამო. კარგი, და იცი ამა ინტერესებს ეს თქვენი ერთობლივი დუეტი, ანუ აი ზო დაი დავიღალე ანაირად გადაწყდა ეს ამბავი. თაკო გადავწყვიტე რომ თუ მე გავაკეთე არანჟირება, მე შევქმენი სიმღერა, შენი მღერებ, მე ვიმღერებ და ჩემ მეუღლესაც ვამღერებ, ხო რა გამოვაჩენ და შენერი გამოსაჩენი. კი, აბა რა, გეთანხმები. ხო, ეხლა რა შეეხება სიმღერას, ტექსტი ნინოს ეკუთვნის და ეს ტექსტი დაიწერა მაშინ, როცა მეუღლები არ ვიყავით. და ეს ჩემი რაღაც დარდიმანდული ცხოვრება, არ დაიდარდოს ცხოვრება. ცხოვრებამ შეაწუხა, იმიტომ რომ სულ სადღაც ვიყავი, სულ და ვენატრებოდი და ეს ლექსი დამიწერა და მე კიდე სიმღერა ვაჩუქე. დრო მოვიდა იმისა, რომ ახლა გვითხრა რომ სტუდიაში დამზადა თქვენი ერთობლივი სიმღერა, რომელიც ახლა გაჟღერდება და სიმღერის სახელწოდება აქ არ ჩანს და იქნებ მითხრა. ფოლომდე რატო არ ჩანს? იმიტომ არ ჩანს, რომ ჯერ არ ჩანს. მაშინ მოდი თვითონ დაარქვან სმენელმა და არქვას სახელი ამ სიმღერა. შეიძლება ეგეთი? კი, შეიძლება, მაგრამ ისე რა ერქვა იდეაში ლექს?
ვიცი მოგენატრები. ვიცი მოგენატრები. ა მიხვდი ისტორიიდან გამომდინარე რომ სულ გეძებდა. ბოლოს უკვე გემუქრებოდა რომ ვიცი შენ მოგენატრები მეო, ხო? და მან არის ისეთ სიტყვები რომ შეიძლება და აი დაჭერაზე არის აქ. აჰა, გასაგებია. კარგი, რომელ სტუდიაში? ნინოს დაველაპარაკოთ, კი. აა, გოჩიტაშვიდან ჩავდი. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ. ზაზა გოჩიტაშვილს დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზაზას. არანჟირება მიშამ გააკეთე. არანჟირება ჩემი. ესე იგი, არანჟირება მიშას ეკუთვნის სტუდია ზაზა გოჩიტაშვილი და ნინო, აი მე მინდა გავიხსენოთ ახლა სანამ ამ სიმღერას გავაჟღერებთ, აი პერიოდი, როცა ეს ლექსი დაიწერა. Ну, უკვე რა ვითარებაში დაიწერა, მიუხვდით, მაგრამ მაინც აი თუ გავიხსენებ და რამდენი წლის გამოდის ეს ლექსი? გამოთყდი ახლა ჩემი ფანი რო იყავი და ასაკი. გავი ფანი. გავიცანი მეზობლები, ჩემი ახლობელი ოჯახი მუშაობდნენ გრიბოედოვის თეატრში. ოჯახი და თუ რამე კონცერტი დარდებოდა, ვიყავი ხოლმე იქ. მაშინ მქონდა მე სპექტაკლი. კაი, ფანი იყავი როგორც ვთქვით და რომელი სიმღერა მოგწონდა იყავასა მეტად. მე მანახა, თაკო. ჩემი გაზეთები ინტერვიუდან ყველაფერი ხო. სერიოზული ფანი ვიყავი, ისე კი არა. ეხა მოყვარული ხო ფანი რა. Ну, ევროპული ფანი, ამერიკული ფანი, რაღაცა ეგეთი, მაგრამ ამოჭრილი მქონდა მართლა. ეხა შენახული მაქვს ამოჭრილი გაზეთები და სტატიები, სადაც მიშა იყო. და არ ვიცი რომ ძერს. გამიჩნდა შანსი რომ შე გამეცნო და გავიცანი. და როგორ გაიცანი? ანუ არ დაიბენი რომ ნახე ის ადამიანი ვისი. როგორ არ დავიბენი, მაგრამ იყო იქ იკოი ადამიანი რომელმაც გამეცნო მიშასთან მეგობრობდეთ, მაკაცობდა ეს ნოდარი აშკარელაშვილი, ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან ახლობელი ჩემი და ისეთი შანსი გამიჩნდა რომ არ ვიცი. კი დავიბენი, მაგრამ ნუ ისეთ სიტუაცია იყო, თვითონაც დაბნეული ყო, კონცერტი ქონდა. აჰა. ნუ ამივარდა სცენაზე და დახეული ის დღესაც შენახული. მიშიკა შენი რეაქცია შენ ხო არიწოდი რომ შენი ფანი იყო და შენი გულშემატკივარი და შენ შემთხვევაში როგორ მაშინ თაკო იმდენი იყო ეგეთი არც მითქვი ეს წლების მერე ახ ახ მერე ვნახე კი ეს მართლა ხუმრობ მაგრამ მერე ვნახე ეს ჩანა გაზეთებიდან ამოჭრილი უკვე ერთად იყავითან რა შემთხვევით შემთხვდა მერე აი დაახლოებით ახლა შვილი რომ ეყოლა მერე ვნახე ეს იმიტომ რომ მანამდე ვაიც გერიდებოდა კიდე ოთო გვისმეს ახლა და მე და რომ აქედან მივესალმო ახლა უსმეს თაგო შენც მიესალმე უხარია შენ. ოცოს მიესალმები მე დიდი სიყვარულით. და რამდენი წლის არის ანუ ეს ლექსი? 12. ეს ლექსი არის. ეს ფარმაცია შე 12 წელზე მეტის უნდა იყოს წესით. ხო, 12. და ისoret იმ პერიოდში სანამ გაიცნობდი, მანამდე შეიქმნა ეს ლექსი. თუ აი რომ გაიცანი და აი ამ ეიფორიაში რომ იყავი. არა, მიცნობდა უკვე. სანამ მოვიყვანდი ცოლად, მაშინ. და რა საინტერესოა, აი წლების შემდეგ ამ ლექსზე უკვე როცა თქვენ ოჯახი გაქვთ, შეიქმნა სიმღერა, რომელიც დღეს დაპრემიერდება. დაიმსახურა და შეიქმნა.